ნამსხვრევები. ფული უნდა მოიტანო. აი ეს გიყიდე შაბათისთვის. დედა, ეს რა არის? გონია ამას ჩავიცვან? არ მოგეწონა? რა თქმა უნდა არ მომეწონა. ბაზარშია ნაყიდი. არა, მაღაზიაში ვიყიდე. რომელ მაღაზიაში? რა ბრენდია? ადგილობრივი ბრენდია, ძალიან ცნობილი არ არის, მაგრამ დედა, დაფიქრდი, ცოტა დაფიქრდი რა. როგორ გგონია ამას ჩავიცმე? ჯანსუ ბრენდულ ტანსაცმელში იქნება გამოწყობილი და მე ბაზარში ნაყიდი ტანსაცმლით უნდა მივიდე? რას უყურებ? გოგო, მართალია. ბრენდული ტანსაცმელი უნდა. ბრენდული. ფილმი გახმოვანებულია სამაუწყებლო კომპანია როგორ შევიდეთ დაბლოკილ საიტებზე მარტივად? პირველ რიგში ვაწვევით ინტერნეტის ღილაკს, შემდეგ კავშირისა და ინტერნეტის პარამეტრები. მოცემულ ფანჯარაში უნდა დავაწვეთ Change Adapter Options. ამის შემდეგ ვაწვევით მარჯვენა ღილაკს და Properties. გადავდივართ შესაბამის სექციაში. ეს ნიშნული უნდა მოვნიშნოთ და გრაფაში მოცემული ციფრები ჩავწეროთ. რის შემდეგაც საიტებზე ჩვეულებრივად შეხვალთ. არ დაგავიწყდეთ სხვებისთვის გაზიარება.